ფოთში ივანე ჯავახიშვილის სახელობის მესამე საჯარო სკოლის კიდევ ორ პედაგოგს COVID ინფექცია დაუდგინდა. სკოლაში პირველი შემთხვევა 9 ოქტომბერს გამოვლინდა. ეპიდემიოლოგებთან კონსულტაციისა და სამინისტროსთან შეთანხმებით მესამე საჯარო სკოლა ერთი კვირით დისტანციურ სწავლებაზე გადავიდა. ფოთის რესურს ცენტრის დირექტორის თქმით, საბოლოო გადაწყვეტილება საკლასო ოთახებში სწავლის აღდგენასთან დაკავშირებით კვირის ბოლოს გახდება ცნობილი. მესამე საჯარო სკოლაში სულ 950 მოსწავლეა რეგისტრირებული და ყველა მოსწავლე დისტანციურ რეჟიმში აგრძელებს სწავლას. ფოთის დანარჩენ საჯარო და კერძო სკოლებში სწავლა ამ დროისთვის ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს. 9 ოქტომბერს ქალაქ ფოთის ივან ჯავახიშვილის სახელობის მესამე საჯარო სკოლაში თანამშრომელს დაუდასტურდა COVID ინფექცია. საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახური უმალ ჩაერთო აღნიშნულ ღონისძიებაში, კერძოდ სკოლაში იმ დღესვე ჩატარდა სადეზინფექციო სამუშაოები. ამასთან ახალი კორონავირუსით გამოწვეულ ინფექციასთან დაკავშირებულ ყველა ზოგად რეკომენდაციებს სკოლა მაქსიმალურად იცავდა. ეპიდემიოლოგებთან შეთანხმებითა და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან კონსულტაციის გავლის შემდეგ მესამე საჯარო სკოლა უკვე ორშაბათიდან გადავიდა დასწრების დისტანციური სწავლების ფორმაზე, ანუ დასწრებითი სწავლებიდან გადავიდა დისტანციური სწავლების ფორმაზე ერთი კვირით. დღეს კიდევ ორ თანამშრომელს ამავე სკოლის დაუდასტურდა COVID ინფექცია. ისევ ეპიდემიოლოგებთან კონსულტაციისა და სამინისტროსთან შეთანხმების საფუძველზე იქნება მიღებული გადაწყვეტილება დისტანციური სწავლების გახანგრძლივებასთან დაკავშირებით, რის თაობაზეც ჩვენ ოპერატიულად ვაცნობებთ როგორც მშობლებს, ასევე პედაგოგებსა და მოსწავლეებს. რაც შეეხება ჩვენი ქალაქის დანარჩენ საჯარო და კერძო სკოლებში, ამ წუთისათვის მდგომარეობა ჩვეულებრივ ნორმალურია, არცერთ მსგავსი შემთხვევა არ დაფიქსირებულ, ამიტომ ყველა სხვა საჯარო და კერძო სკოლაში სასწავლო პროცესი მიმდინარეობს დასწრებითი ფორმით.